გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვთამაშობთ Tower of Hell-ს, თოლ გამოგვიწერეთ მე და მარიამი, ამას ერთად ვთამაშობთ და ხო, მე მქვია ამ არხზე დედოფალი ანჯელ სტიჩის ბოლოსში საქართველოს დროშა და ქართულად წერია. გთხოვთ გამოგვიწეროთ, ამ არხზე ნული გავამწერე მყავს, რადგანაც ვერავინ ვერ პოულობს ამ არხს. და ხო, კიდევ მარიამს აქვს გათამაშება, თუ გინდათ შეუერთდით, რობაქსებს მოგცემთ. ვიღაცები უკვე შევიდნენ, მე ვერა. რა კიდევ გამოგვიწერეთ გთხოვთ არხი. მარიამიც აკეთებს ახლა მის ვიდეოს. რაღაცეები წერია და ძალიან რთული ობია. ამ წამს მეორე ხელი დაიწყო, უნდა ვცადოთ გავლა. პირველი მეთოდი არ გამომივიდა, რადგან ცოტა ვჩქარობ. კაი, 1, 2, ჩავარდი. 1, 2, 3, გამომდის. ეხლა პირველი გზიდან ვცადოთ თუ არ გამომივიდა. კაი, ახლიდან ვცადოთ მეორე გზიდან ეხლა. მეორე გზაზეც არ გამომივიდა. კიდევ ვცადოთ, აბა, we never give up. მაგას ვამბობ ხოლმე მე. ეს უფრო რთულია ვიდრე პირველი. კაი, პირველი ვცადოთ კიდევ. აი მარიამი აქ არის, ჩავარდა. ვარდები სულ რატომღაც. კიდევ ჩავარდი. ჩქარა ვაკეთებ, რადგანაც მარიამმა თითქმის უკვე დაასრულა და ხო. გამომივა თუ არა? აი გამომდის მარიამიც გამარჯობა. ეხლა ნელა მივდივარ და კიდევ ჩავარდი. კაი, აბა პაკად ხალხო.